პრემიერი არჩევნების მეორე ტურზე საუბრობს ირაკლი ღარიბაშვილი მიიჩნევს რომ მეორე ტურში ამორჩილოს მოტივაცია გაეზრდება პრემიერის განცხადებით 50%-იანი ბარიერის შემოღებით ხელისუფლებამ იცოდა რომ მეორე ტურის გამართვის ალბათობა არსებობდა მისივე განმარტებით მთავრობა შეგნებულად წავიდა ექსპერიმენტზე რომ ხალხი დემოკრატიულ არჩევანს შეეჩიოს ნაციონალური მოძრაობის წევრები კი თვლიან რომ მეორე ტურის დანიშნა ქართველი ხალხის იმედგაცრუების ნიშანია თვითოულ ქალაქში თვითოულ რაიონსა და სოფელში მოქალაქეებმა გადაწყვიტეს მათთვის სასურველი კანდიდატების არჩევა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და სწორედ ამიტომ ღირდა, ამიტომ არის გამართლებული მეორე ტური. მე მესმის, რომ მეორე ტური რამდენიმე ოლქში შეიძლება გაიმართოს. ეს ქვესმის ჩვენ რომ დაკავშირებული არის ხარჯებთან, მაგრამ მიმაჩნია რომ ჩვენ გაცილებით უფრო მეტი სარგებლის და მეტი სიკეთის მიღება შეგვიძლია ამ პრეცედენტის დაშვებით. პრეცედენტი რომელიც იქნება აუცილებლად დიდი სიკეთის მომენტი ჩვენი ქვეყნის გაძლიერებისთვის, ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის გამტკიცებისთვის. ამორჩევას გაეზრდება მოტივაცია რომ კიდევ ერთხელ დააფიქსიროს საკუთარი არჩევანი და კიდევ ერთხელ აირჩიოს მისთვის სასურველი კანდიდატი. ასე მრავალი მეორე ტური საქართველოს სხვადასხვა ქალაქსა და რაიონში მიუთითებს სწორედ იმაზე, რომ ქართველი ამორჩეველი იმედგაცრუებულია იმით, რაც მიიღო უკვე წელიწადის და 8 თვის განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლების სახით. მნიშვნელოვანი ფაქტორი იყოს დაპირებები, რომელიც გაცა დავით ნარმანიამ, ან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყოს თუნდაც ნარმანიას გამოცდილება მინისტრის რანგში, იმიტომ რომ ჩვენი საზო ჩვენი შეფასებით მისი გამოცდილება ამ პირობ უდესოთ არაწარმატებული, ესე ვთქვათ. ამიტომ აქაც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ჯერჯერობით ისე უკვეთად ივანიშვილის ფაქტორი და მოლოდინი რომ ივანიშვილი რაღაცას გააკეთებს, ეს მოლოდინი იმედი როგორც ჩანს მოსახლეობის ჯერ კიდევ არსებობს და ამანაც თამაშია გარკვეული როლი.